აღადგინეს სამინისტრომ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში მოქმედი იმ კომპანიების მიმართ, რომლებიც საზღვარგარეთ სავაჭრო ოპერაციებს ახორციელებენ, დაბეგვრის პრაქტიკა შეცვალა. თიზ-ების შესახებ კანონით ვაჭრობა არც ნებადართულ და არც იმ საქმიანობის ჩამონათვალში შედის, რომლის წარმოებაც თიზის კომპანიებს აკრძალული აქვთ. ისინი დღემდე მოქმედი კანონით მოგების გადასახადით დაბეგვრის ობიექტებს წარმოადგენდნენ, თუმცა დღემდე რაც კანონი არსებობს, მთავრობა მათ მოგების გადასახადისაგან ათავისუფლებდა. როგორც ქუთაისის ჰუალინგის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ხელმძღვანელი გვიხსნის, უახლესი 2-3 კვირის განმავლობაში ადგილი აქვს შემოსავლები სამსახურის მხრიდან, კომპანიების გაფრთხილებას, რომ მათ მოგების გადასახადი გადაიხადონ. სონიბლაძე ამბობს, რომ ამას აუცილებლად ექნება გარკვეული იურიდიული მსვლელობა, თუმცა მანამდე თავისუფალი ინდუსტრიული ზონები უწყებაში შეხვედრის ორგანიზებას ელიან. მათ ოფიციალური წერილი უკვე გაუგზავნეს ფინანსთა სამინისტროს. სახელმწიფოს იმ თავითვე არ ქონდა განსაზღვრული ის, რომ ვაჭრობა უნდა დაბეგრილიყო. თუ ვაჭრობა იბეგრებოდა, მაშინ ამ 10-12 წლიან პრაქტიკაში, თიზების მოღვაწეობის პრაქტიკაში, დაფიქსირდებოდა რაღაცა კონკრეტული რაღაცა ერთი შემთხვევა, ხო, როდესაც დაიბეგრებოდა ეს სავაჭრო ოპერაციების განმახორციელებელი კომპანია. თუმცა ესეთ პრეცედენტი არ არსებობს. შესაბამისად, ეს ყოველივე გვიქმნიდა ლოგიკური განჯის საფუძველს იმისა, რომ სავაჭრო ოპერაციები თიში არ იბეგრება და შესაბამისად გაურკვეველია დღევანდელ დღეს, რატო არის ეს გაუგებრობა. როგორც იურიდიული, ისე აუდიტორული კომპანიები ამბობენ, რომ მიდგომა, რომელიც აქამდე ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა ვაჭრობაზე ორიენტირებული კომპანიების მიმართ, იყო დაუწერელი საკანონმდებლო პრაქტიკა, რასაც როგორც ბიელსის მმართველი პარტნიორი გვეუბნება, არაერთხელ იყენებდა მთავრობა უცხოელ ბიზნესმენებთან შეხვედრების დროს, რათა მათში თიზებში ინვესტირების ინტერესი გაეჩინა. სახელმწიფოს მიერ დადგენილი, ასე ვთქვათ, დაუწერელი საკანონმდებლო პრაქტიკა არის, რომ ვაჭრობა არარეზიდენტებთან, ეს არ ეხება საქართველოს იმ ვაჭრობას მოგეხსენებათ, რომელზეც 4%-იანი დაბეგვრის რეჟიმი მოქმედებს, ვაჭრობა საერთაშორისო პარტნიორებთან თიზის საწარმოსთვის არ იბეგრება მოგების გადასახადით. თუ სახელმწიფო გადაწყვეტს, რომ თიზის საწარმოები მოგებით უნდა დაბეგროს საქონლის მიწოდებისთვის, პირდაპირ ჩანაწერი უნდა გაჩნდეს და რა თქმა უნდა არ უნდა გავრცელდეს ძველ პერიოდზე, როდესაც ასეთი მიდგომა, არც პრაქტიკა და არც საკანონმდებლო ჩანაწერი არ არსებობდა პირდაპირ საგადასახადო კოდექსში. საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Grant Thornton-ის პარტნიორიც ამბობს, რომ შექმნილ ვითარებაში გამოსავალი სწორედ კანონმდებლობაში შესაბამისი ცვლილებების ასახვა, რათა ინვესტორმა იცოდეს, როდიდან შეეხება მას დაბეგვრის რეჟიმი. როგორც პატაშურღაია გვეუბნება, შემოსავლების სამსახური თიზში მოქმედ კომპანიებს არა მიმდინარე პერიოდის, არამედ წლების წინ განხორციელებულ ოპერაციებზე სთხოვს მოგების გადასახადის გადახდას. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ყველა თიზის მენეჯმენტი და მათ შორის იქ რეგისტრირებული კომპანიებს აქვთ ერთი მიდგომა არჩეული და სახელმწიფო რადიკალურად მეორე დღეს, ასე ვთქვათ, რაღაც პერიოდს გასვლის სულის მიდგომას, აი ეგ ვეჯახებით, რომ არ ხდება ინფორმირება შესაბამის დაინტერესებული პირების, პრაქტიკა, რომელიც ვრცელდება ძველ პერიოდზე, ანუ აი შეთანხმება ირღვევა და თურმე 2-3 წლის უკან რაღაცები ჩვენ უნდა გავეკეთებინა, ეს არის არასწორი. და გამოსავალი არის ის, რომ შეიცვალოს პრაქტიკა, თუ ეს რაღაცა ჩვენს კავშირებზე და ანუ სხვა რაღაც მოთხოვნებზე არის დაკმაყოფილი და ეს შეიცვალოს არა თქვა გასული პერიოდებიდან, არამედ მიმდინარე პერიოდიდან, რომ ბიზნესმა იცოდეს, რომ ხვალ მას აქ არჩევანის უფლება, ან დარჩეს თიში და მანუნა გადაიხაროს მოგების გადასახადი, ან არ დარჩეს თიში და შესაბამისად გავიდეს თავისი ინვესტიციიდან საქართველოში. რატომ შეცვალა მიდგომა ფინანსთა სამინისტრომ ახლა და რატომ არ ბეგრავდა დაბეგვრის ობიექტებს აქამდე, როგორც ეს კანონში იყო გაწერილი? ამაზე განმარტებები ჩვენ ფინანსთა სამინისტროსგან სამწუხაროდ ვერ მივიღეთ. თუმცა უწყების მიერ წერილობით განმარტებაში დასტურდება ის, რა ინტერპრეტირებითაც კითხულობდნენ კანონს თიზის კომპანიები. თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში დასაშვებია ნებისმიერი საქონლის წარმოება, გადამუშავება ან მომსახურების გაწევა. გარდა თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ნებადართული საქმიანობისა, თიზის საწარმოს შეუძლია განახორციელოს ისეთი ტიპის სხვა საქმიანობაც, რომელიც არა აკრძალული თიზის საწარმოსთვის. თუმცა ამ შემთხვევაში კომპანია ვერ სარგებლობს მოგების გადასახადში კანონმდებლობით დადგენილი ზემოთ ხსენებული შეღავათით. აღნიშნული მიდგომები ემყარება საერთაშორისო პრაქტიკას და პასუხობს საერთაშორისო დაბეგვრის პრინციპებს, მათ შორის OECD-ის მოთხოვნებს, რომელსაც სრულად იცავს საქართველო. ფაქტია, სამინისტრო ამ განცხადებით არ ადასტურებს იმას, რასაც თავად თიზები, იურიდიული და აუდიტორული კომპანიები ამბობენ. თუმცა ჩვენი ინფორმაციით, დაბეგვრის აქამდე არსებული პრაქტიკა ეფუძნებოდა
სახელმწიფოსა და კომპანიებს შორის ზეპირ სიტყვიერ დათქმას, რომ თიზის კომპანიები მოგების გადასახადს მანამ არ გადაიხდიდნენ, სანამ ბიუჯეტს არ გაუჭირდებოდა.